კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვია ძიძიგური დმანისის რაიონის სოფელ კარაბულახის მოსახლეობაში ხვდა ადგილობრივების ინფორმაციით სოფლის მიმდებარე საძოვრები კარაბულახის საკრებულოს თავმჯდომარემ ორგულ ჯანგირმა მიითვისა და ადგილობრივებს მიწით სარგებლობას უკრძალავს. სოფელ კარაბულახის მცხოვრებლები სასმელი წყლის უგრძოობისა და ადგილობრივი ამბულატორიის პრობლემებზე საუბრობენ. დმანისის რაიონში, სოფელ ყარაბულახში, ისევ მიწების პრობლემა, ისევ გაურკვეველი ბობოლები, რომლებმაც მიწები წაიღეს სოფლის, ისევ უწყლობის პრობლემა და აქ აზერბაიჯანელები ცხოვრობენ ძირითადად და ისინი ამბობენ, რომ სასმელი წყალი მათ პრაქტიკულად აქვთ იმდენად დანაგვიანებული, რომ ქვეწარმავლები დაცურავენ იმ წყალში, საიდანაც ისინი სასმელ წყალს ღებულობენ. ადრე ჰქონდა 1500 ჰექტარი საძოვრები, საკრებულომ წაგვართვა 500 და სხვა სხვა რაიონებზე ყიდის, ჩვენი საქონელი კი შიმშილობს. არ ვიცით, საწავიდეთ, ვის მივმართოთ. სოფელში გვაქვს ასევე წყლის პრობლემაც, არავინ ყურადღებას არ გვაქცევს, თუ არის საშუალება დაგვეხმაროს ვინმე.